აქვს პრეტენზიები და კონკრეტული მოთხოვნები ამ პროცესთან მიმართებაში. EMC-ს მოსაზრები ჩემოგვერდება სოფო ვერძეული პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამო მშვიდობის. ჩვენთვის ცნობილია თქვენი პოზიცია, გაჟღერებული აქვს არასამთავრობო სექტორს და დღესაც გავრცელდა განცხადება 40-მდე ორგანიზაციის პროკურორის შერჩევის პროცესთან მიმართებაში ხართ კრიტიკულები. აი რა შემთხვევაში გამოიწვევდა ეს პროცესი თქვენს ნდობას და როგორ გესახებათ ზოგადად ამ კანდიდატის შერჩევის პროცესი, ვინაიდან როგორ ჩანს არ შედგება კომუნიკაცია და რაიმე ტიპის ცვლილება? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არის მეხუთე მცდელობა 2012 წლის შემდეგ, რომ დაინიშნოს პროკურატურაში ხელმძღვანელი, რომელიც ისარგებლებს მაღალი საზოგადოებრივი ნდობი და უზრუნველყოფს პროკურატურის იმიჯის სრულ ტრანსფორმაციას და საზოგადოების ნდობის გაზრდას ამ სისტემის მიმართ. თუმცა ჩვენ კარგად გვახსოვს ყველა წინა მთავარი პროკურორის შემთხვევაში, რა გამოწვევების წინაშე იდგა პროკურატურის სისტემა და რა ტიპის ნდობა იყო საზოგადოების ამ უწყების მიმართ. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვერცერთი წინა მთავარი პროკურორი ვერ სარგებლობდა მაღალი საზოგადოებრივი ნდობით, რაც მათ შორის აისახებოდა პროკურატურის სისტემის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებაზე და ნდობის ხარისხზე. ჩვენ ასევე შეგვიძლია გავიხსენოთ, რა წესით ხდებოდა და ვინ ასახელებდა ამ მთავარი პროკურორის კანდიდატურებს წინა შემთხვევებში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახლაც ფაქტობრივად იგივე გზას გადის ეს პროცესი. იუსტიციის მინისტრია კვლავ ერთპიროვნულად უფლებამოსილი დაასახელოს მთავარი პროკურორის კანდიდატურა, რომელიც შემდგომში გადის გზას საპროკურორო საბჭოში, სამთავრობო კაბინეტში და ბოლოს მისი მხარდაჭერა უნდა მოხდეს პარლამენტში. კი ბატონო, იუსტიციის მინისტრის ფაქტორია სოფო მთავარი, ასე ვთქვათ, შემაფერხებელი გარემო. არა მხოლოდ, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული კრიტიკა მათ შორის არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ კანდიდატის დასახელების ერთპიროვნული უფლებამოსილება აქვს იუსტიციის მინისტრს, თუმცა ჩვენი კრიტიკა მათ შორის შეეხება შემდგომ ეტაპებს, მათ შორის საპროკურორო საბჭოს და საპროკურორო საბჭოს შემადგენლობას, რომელიც არის მკვეთრად პოლიტიზირებული მისი შემადგენლობის გათვალისწინებით. როგორც ცნობილია, საპროკურორო საბჭოში არის იუსტიციის მინისტრი, ასევე არიან დეპუტატები, რომლებიც არიან სხვადასხვა კვოტით დანიშნულები. შემდგომში კანდიდატის განხილვა ხდება სამთავრობო კაბინეტში, რაც ასევე არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ მთლიანად პროცესი გამოირჩევა საკმაოდ მაღალი პოლიტიკური გავლენებით და პოლიტიკური მონაწილეობის ხარისხი არის ძალიან მაღალი. ამაზე საუბრობდა ვენეციის კომისია 2015 წელს, როცა ეს სისტემა იქნა შემოღებული მთავარი პროკურორის არჩევის, ის მოდელი, რომელიც ახლა მუშაობს, და მაშინ ჩვენც იგივე პრეტენზია ჰქონდა ამ მოდელთან დაკავშირებით. სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ თავის დროზე, როცა ამ წესით მოხდა ჯერ კიდევ წინა მთავარი პროკურორის შერჩევა, ჩვენ ამ პროცესში ასევე არ ვიყავით ჩართულები. რაც შეეხება ახლა რა გამოწვევის ნაშევარდა და ახლა რა არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიუხედავად იუსტიციის მინისტრის პოზიციაზე, ვინ იქნება მიუხედავად ამისა და როგორ მოხდება, ვინ დაასახელებს კანდიდატურას და ვინ იქნება თავისთავად დასახელებული, ვფიქრობთ, რომ ის წესი, რომლითაც ხდება მთავარი პროკურორის არჩევა, უკვე არის იმდენად ხარვეზიანი, რომ შეუძლებელია ამ წესით არჩეული მთავარი პროკურორის მიმართ საზოგადოებას პირველ რიგში ქონდეს ნდობა, როგორც პროკურორის, ასევე შემდგომში მისი ხელმძღვანელობით პროკურორის პროკურატურის საქმიანობის მიმართ. სწორედ ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახლა ეს პროცესი უნდა შეჩერდეს. პროკურატურის სისტემას ახლაც ხელმძღვანელობს ბატონ ირაკლი შოთაძის გადადგომის შემდეგ ხელმძღვანელობს მოვალეობის შემსრულებელი და ვფიქრობთ, რომ რამდენიმე თვე არის სრულიად საკმარისი იმისთვის და ეს ასეც უნდა მოხდეს, რომ კანონმდებლობაში შევიდეს ცვლილებები, რომელსაც კონსტიტუციური რეფორმა ითვალისწინებს და კონსტიტუციის ახალი მოდელი ავალდებულებს პარლამენტს, რომ საპრეზიდენტო არჩევნებამდე, ფიცის დადებამდე გაატარო შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში და სწორედ ამ ცვლილებების გატარების შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა დაიწყოს უკვე ახალი გაჯანსაღებული წესით მთავარი პროკურორის კანდიდატურის შერჩევა. კი ბატონო, რაც შეეხება ამ პროცესში, რაც შეეხება კანდიდატების ვინაობას, ასე ვთქვათ, 20-მდე მსურველი არის რეგისტრირებული, თუმცა ერთ-ერთთან მიმართებაში გაჩნდა ყველაზე მეტი კითხვა, გულისხმობ შალვა თადუმაძეს, რამაც გარკვეული ეჭვები გააჩინა, რომ შესაძლოა სწორედ ის იყოს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ფავორიტი ამ პროცესში.
კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ ამ ეტაპზე არც კანდიდატურების დასახელების და არც კანდიდატურების შეფასების პროცესში არ მონაწილეობთ, თუმცა ზოგადად ცხადია ჩვენი პოზიცია არის ის, რომ რა წესითაც არ უნდა მოხდეს მთავარი პროკურორის არჩევა, მთავარი პროკურორი არ უნდა იყოს დაკავშირებული ან ასოცირებული რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფთან. ეს ეხება როგორც შალვა თადუმაძის, ასევე სხვა კანდიდატურებს, რომლებიც შესაძლოა სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან იყვნენ დაკავშირებულები, ამიტომ ყველა კანდიდატის მიმართ მიდგომა არის ერთნაირი და ყველა პოლიტიკური ჯგუფის მიმართ მიდგომა არის ჩვენი მხრიდან ერთნაირი. არ შეიძლება მთავარი პროკურორის მიმართ იყოს აღქმა, რომ ის წარმოადგენს ან ის ლოიალურია რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის მიმართ და დაკავშირებულია რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფთან. სწორედ ამიტომ უკვე ეს პროცესიც კანდიდატებით მთლიანად შერჩევის ეს წინა ეტაპებიც მიუთითებს, რომ ამ პროცესის მიმართ უკვე ძალიან ბევრი კითხვაა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი ამ ეტაპზე არის გასაჩერებელი და მხოლოდ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილების განხორციელების შემდეგ უნდა დაიწყოს გაჯანსაღებული წესით მთავარი პროკურორის არჩევა, სადაც იუსტიციის მინისტრი არ იქნება პროცესის მონაწილე და პოლიტიკური მონაწილეობის ხარისხი იქნება გამორიცხული ამ პროცესში. ამას უზრუნველყოფს ახალი კონსტიტუცია, რომელიც უკვე მიიღო პარლამენტმა. დიდი მადლობა.